პოლიტიკურად კითხვაზე ვისაცხოვს ქვეყანაში ქაოსი მარტივად დასადგენია პოლიტიკური ანალიზით. ეს არის საბჭოთა კავშირის მემკვიდრე, სამართალ მემკვიდრე რუსეთი და მისი სპეცსამსახურები, რომლებიც სისხორცეულად არიან დაინტერესებული იმაში, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ შეიქმნას სახელმწიფო. და რომელიც ყველაფერს აკეთებენ ქართველების ხელით. ყველაფერზე. ყველაფერს აკეთებენ. თავის მობმა. რაც შეეხება ვისი ხელით, ამის შესახებ ჩვენზე უკეთესად არის ყველაზე ჩვენთვის ავტორიტეტულმა ფიგურამ, ივანე ჯავახიშვილმა, თავის გამოკვლევაში დაადგინა, მოიპოვა გრაფი პანინის წერილი, რომელიც ტოტლებენ წერდა ჯერ კიდევ მაშინ, სადაც პრინციპალი საუბარი იმაზე, რომ ისე უნდა გააკეთო, რომ რუსული საქმე გაკეთდეს, მაგრამ ქართული ხელებით, ქართველებს ეგონოს, რომ მათ ვეხმარებით, სინამდვილეში მათ წინააღმდეგ გამოვდივარ და ეს საქმე რუსეთმა იცის და 200 წელია მინიმუმ, რა ჩვენ დოკუმენტური მასალით, ჩვენმა ივანე ჯავახიშვილმა სხვებმა და ჩვენ საკუთარ თავზე გამოვცადეთ, დოკუმენტური მასალით მტკიცდება. ამიტომ რუსეთს არ აწყობს საქართველოში იყოს სახელმწიფო. შესაბამისად, ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ გზიდან სწორი გზიდან ასწია. დღესაც მამუკა მიგაჩნია, რომ მხოლოდ რუსეთი არის, ვისაც არ აწყობს საქართველოში იყოს სახელმწიფო. დღესაც ძირითადად არ არის. ერთი წუთით აქვს ჩვენ საუბრო ძირითადად რუსეთს აქვს ის მექანიზმები და ის ბერკეტები, რომლითაც შეუძლია ჩაერიოს ამ საქმეში. შეიძლება ბევრს არ აწყობდეს, შეიძლება ბევრს გენეტიკური ზიზღი ქონდეს, მაგრამ არ აქვს ბერკეტები. მაგრამ ის ბერკეტები, რომელიც ამ საქმეს ჭირდება, მაინც რა გულისხმობ? მე გულისხმობ სპეცსამსახურების ბერკეტს, მე გულისხმობ 200 წლის განმავლობაში საქართველო იყო დახურული სივრცე. 200 წლის განმავლობაში საქართველოს ჩვენი ბაბუის შესახებ მონაცემები დევს ლეფორტოვოს სარდაფებში და თავიდან ბოლომდე აკონტროლებენ სიტუაციას. 200 წლის განმავლობაში მათ გამოზარდეს მათი მომსახურე ელიტა, მათ გააკეთეს ყველაფერი, რომ სისხლი მოეწამლათ იმ ადამიანებისთვის, რომლებისთვისაც პრივილეგიების მიწოდების გზით ყოველივე ქართული, ასე ვთქვათ, მეფე აზროვნებიდან მოსპეს და სამწუხაროდ ეს ადამიანები დღესაც აგრძელებენ თავის ფუნქციონირებას და 25 წელი, ეს ყველა ვიცი, მაგრამ 25 წელი არ არის ის დრო, როდესაც დახურული სივრციდან, როდესაც ელემენტარულად ამერიკის ყველაზე აქტიური მხარდაჭერი იყო დაუშვათ პირობითად მამუკა გიორგაძე, ირაკლი წერეთელი, თამრიკო ჩხეიძე, ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა და ასე გია ჭანტურია და ასე შემდგომ და სხვა არავინ არ არსებობდა ამ სივრცეში, ასე მარტივად არ ხდება ელიტის ცვლილება, ასე მარტივად არ ხდება პროცესი, რომ სახელმწიფოს მართვის საკითხებში არ ჩაერიოს ის აგენტურა, რომელიც ჩვენ. ეს აგენტურა არ იყო მხოლოდ და მხოლოდ კადრის მუშაკები. ეს აგენტურა იყო ცხოვრების ყველა სფეროში. ამის შესახებ ჩვენ ყველაფერი ვიცით. დაწყებული უმაღლესი სამეცნიერო თუ შემოქმედებითი წრიდან, დამთავრებული ეს არახალია, ეს ძველია, მაგრამ მე რა მაინტერესებს იცით, დღესაც ფიქრობ, დღესაც ფიქრობ, დღევანდელი დღე სწორედ ამის ნათელი გამოხატულებაა. იმიტომ რომ ვისაც უნდა ქართული სახელმწიფოს მშენებლობა, მან უპირველეს ყოვლისა უნდა გამოიძიოს გამსახურდიას, ჭანტურიას, კოსტავას, ჩვენ უგონია რომ ისიც შემთხვევითი მოვლენაა, ან ზურა ჭავჭავაძე, რომელიც ასევე საეჭვო ვითარებაში იქნა დაღუპული, შემდგომ უკვე მრავალი სხვა მოვლენა, აი ეს თუ არ გამოიძია და რომელი ხელისუფლებაც არ აქვს მნიშვნელობა ამ ადამიანებს ერთმანეთთან დაკავშირი ქონდათ, ეს ადამიანები აუცილებლობაში ფაქტობრივად ეს არის, როდესაც ამას მივამატოთ აფხაზეთში დაღუპული ბიჭები, ამას მივამატოთ ხილვაში დაღუპული ბიჭები, ამას მივამატოთ თბილისში უაზრო სამხედრო დაპირისპირებაში დაღუპული ბიჭები, აფხაზეთში დაღუპული ბიჭები და ომის დროს ვამბობ, ომს თვითონ ომს გულისხმობ, სოლას გულისხმობ, ყველაფერს გულისხმობ, მე რა მინდა იცი შეგახსენო, მე რა ფოსტავს კი ბატონო, ხდება ისაუბრო კი ბატონო, ის ზალა, ის ნაღები, რომელსაც შეეძლო თავდადება ქვეყნისთვის, ის ნაღები მოაცილე სხვადასხვა მოტივით, სხვადასხვა საბაბით, სხვადასხვა ფორმით, იმისათვის რომ ამ ხალხს,
არ თავისი ენერგია არ წარმოადგენს მე ამდენად გადასცეს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროპას ანუ არ მე ნუ გადავდივარ იმამაც ნუ გადავდივარ ბატონო ნიო დამამთავრებელი ჩემი აზრი არ გაინტერესებს ამიტომ სწორედ ჩვენი ამოცანა არის რომ ყველა ხელისუფლება რომელიც არ გამოიძიებს ამ მოვლენას ხელისუფლებები რომლებიც არ შეაფასებს საბჭოთა სისტემას რა იყო ის არ გამოიძიებს 91-92 წლების მოვლენებს, შემდგომ პერიოდის მოვლენებს, თუნდაც 2003-2012 წლის მოვლენებს, ყველაფერს დავიდავანებოთ. ცოცხალი, ასე ვთქვათ, უახლოესი ასეთი ტრაგიკული დღე, 2008 წლის ომი. თუ 2008 წლის ომს არ გამოიძიებ, რა იყო? მისი პოლიტიკური სამხედრო სამართლებრივი შეფასებას არ გააკეთებ, ესე იგი შენ არ გინდა სახელმწიფო მშენებლობა, შენ არ გინდა იყოს ქართული სახელმწიფო ნებისმიერი ხელისუფლება რომელიც ამას არ გააკეთებს ის უნდა იყოს მიჩნეული თავისი არსით ანტიქართული ცნობიერების ანტიერონული ცნობიერების ხელისუფლებად და მოუწოდებ ყველას რომ კეთილი ინებეთ აქიდან იწყება მშენებლობა სახელმწიფოსი იქიდან თუ რა გზას აგვაცილეს აი როცა ჩვენ ვსაუბრობთ საბჭოთა კავშირზე ჩვენ უნდა ვსაუბროთ 21-ში რა პერსპექტივა დაგვაკარგინეს 21-ში როცა ყავდა ასეთი უდიდესი ინტელიგენცია სამეცნიერო შემოქმედებითი სამხედრო გენიები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ცნობილი ადამიანები რა გზას აგვაცილეს უნდა გამოვიძიოთ 90-92 და შემდეგი წლების პერიოდი რას აგვაცილეს რა გზას რა განვითარებას აგვაცილეს 2008 წლის ომი უნდა გამოვიძიოთ ჩვენ საკითხები გადაგვა შევანაძე სააკაშვილი დაპირისპირებაში არა ეს ერთი მემკვიდრეობა შემდეგ ოცნების დაცემის დაპირისპირებაში ეს ძირითად საკითხებში ერთი ხაზია და ამაში ჩაბრულებს გვავიწყება ფუნდამენტალური საკითხები სახელმწიფო თუ გვინდა უნდა გამოვიძიოთ აი ეს თემები რომელსაც გვეშვებს და აი ამ თემი დაიწყეს სწორედ დღევანდელი საუბარი რომ ერთ-ერთი ამაში უნდა ვიყო გონი სოლიდარული არა აქვს მნიშვნელობა ჩვენი პოლიტიკურ გემოვნებას არა აქვს მნიშვნელობა როგორ უყურებთ ჩვენ ერთმანეთს ჩვენ ერთი და უნდა ვიცოდეთ ან სახელმწიფო ჩვენ ერთად შევძგებით როგორც სახელმწიფო ყველა ის დაპირისპირებული ადამიანები არა ჩემთვის მნიშვნელობა გამსახურდიას გამოძიება არის აუცილებელი საკითხი დღისთვის ჭამპურიას საკითხის გამოძიება სხლების გამოძიება 2008 წლის ომის გამოძიება ეს არის აუცილებელი თუ ჩვენ გვინდა ქართული სახელმწიფო შენებლობა დაიწყოთ და დაწყების შემდეგ რო პრობლემები გველოდება უფრო სერიოზული ეს სხვა საკითხია მაგრამ დაწყება აი ამ გამოძიებებს ამ შეფასებების გარეშე შეუძლებელი და ამის ნათელი დადასტურება ბოლო 28-30 წელი ჩვენ ქვეყანაში. მაგრამ მე რა მაინტერესებს ხალხო